Protestis მე-19 და შიმშილობის მე-4 დღე მაღაროელების აქცია უცვლელი მოთხოვნებით პარლამენტის წინ გრძელდება. აქციის მონაწილეების განცხადებით, დღეს მოლაპარაკების მაგიდასთან პროტესტის მონაწილეები და პროფკავშირის წარმომადგენლები დასხდებიან. საკანონმდებლო ორგანოსთან შეკრებილების მოთხოვნა ხელფასის 20%-ით მატება და სამუშაო პირობების გაუმჯობესება. აქციის მონაწილეები მოთხოვნების სრულ დაკმაყოფილებამდე პერმანენტულ პროტესტს აანონსებენ. Уводот ваცხადებ ჩვენ პროტესტსაც და შიმშილსაც თუ არ შეიცვლება ჩვენ სასიკეთოდ რამე და არ იქნება ჩვენი სამართლიანი მოთხოვნები და გამოყენებები რა თქმა უნდა აკვაპირებ დარჩენას იმის მიუხედავად რომ მე-4 დღე დაიწყო ბიჭებისთვის შიმშილობის და თეატრაში მე-13 დღეა რაც ბიჭების შიმშილობა ეხლა არიან მოლაპარაკების მაგედასთან და ველოდებით იმას პასუხი არიან პროფკავშირების წევრები ჩვენი ბიჭები არიან ჩამოსულები და საუბრობენ ზუსტი ინფორმაცია არც მაღაზი არ აქვს ჯორჯია მაგალეთის წარმომადგენელი არის თუ არა ანუ ველოდებით პასუხს რა გამკვირვით ჯერ არ ვიცით როგორ რა გადაწყდება და რა პირობებს გავაკეთებ